განაგრძობთ გამოშვებას რამდენიმე დღის წინ მომხდარი სტიქიური მოვლენების შედეგების ლიკვიდაციის მიზნით სახელმწიფო ბიუჯეტში 162 მილიონი ლარი იქნება მობილიზებული. ამ თანხიდან 82 მილიონი ლარი საბიუჯეტო სახსრებია, ხოლო 80 მილიონი დონორების დაფინანსება. საქართველოს პარლამენტში დღეს ბიუროს სხდომაც შედგება ბიუჯეტში შესატან ცვლილებებზე დეტალურ ინფორმაციას დეპუტატები ფინანსთა მინისტრისგან მოისმენენ. თორნიკა კვარიცხელაძე განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში, რომელიც ახლა პარლამენტში იმყოფება. Торнике, მოგესალმები. Თუ არის ცნობილი კონკრეტულად რაზე დაიხარჯება ბიუჯეტში გამოყოფილი თანხები და რა შეფასებებს აკეთებენ დეპუტატები? მილიონი ლარი, ეს ის თანხა, რომელიც კახეთში სტიქიის შედეგების ლიკვიდაციას მოხმარდება. აქედან 82.3 მილიონი ლარი ადგილობრივი ბიუჯეტის ბიუჯეტიდან დაფინანსება, ხოლო 80 მილიონი ლარი დონორების დახმარებით გამოიყოფა. სწორედ გია ცაგარეიშვილს ეს ამ 80 მილიონი ლარის წარმომავლობა აფიქრებს, რადგან ის აცხადებს, რომ 80 მილიონი ლარი ეს არის მსოფლიო ბანკის მიერ გამოყოფილი კრედიტი, რომელიც უნდა მოხმარებოდა არა სტიქიის შედეგების ლიკვიდაციას, არამედ კახეთის განვითარებას. ჩვენ შეგვიძლია გია ცაგარეიშვილის კომენტარი პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. რაც შეეხება ამ თანხების მობილიზებას და თვითონ სტრუქტურას, 162 მილიონისა, ნუ ბატონები ხელისუფლებიდან ამბობენ, განმარტებით ბარათში ისინი წერენ, რომ 80 მილიონი თითქოს და მსოფლიო ბანკის მიერ იქნება გამოყოფილი, რაც არის სიცრუე, 80 მილიონი უკვე გამოყოფილია. თუმცა არა ამ კატასტროფის შედეგების ლიკვიდაციის კუთხით, არამედ კახეთის განვითარების პროექტის დაფინანსების კუთხით. ეს არის სასესხო ხელშეკრულება, რომელიც რატიფიცირებული იქნება დაახლოებით 7-8 თვის უკან, ჯერ კიდევ საქართველოს პარლამენტში. ჩვენ 80 მილიონის შესახებ ვკითხეთ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარეს სურაბ მელიქიშვილს, თუმცა მან პირდაპირ კითხვისგან პასუხისგაცემისგან თავი შეიკავა და გვითხრა, რომ ყველა სტიქიის დაზარალებული ადამიანი მიიღებს ახმარებას, როგორც სახურავის გადახურვას, ასევე ისინი მიიღებენ სურსაც. რა შეეხება ფრაქცია ერთობა სამართლიანობისთვის, რამდენიმე წუთში ისინი ელოდებიან ფინანსთა მინისტრს, სწორედ ფინანსთა მინისტრს დაუსვამენ კითხვებს, თუ როგორ აპირებს ხელისუფლება 162 მილიონის მობილიზებას სტიქიის დაზარალებულთა დასახმარებლად. რა შეეხება კონკრეტულ ახალ ბიუჯეტს, რომელიც სტიქი დაზრალებულებს უნდა მოხმარდეს 5 ივლისს, პარლამენტი დაამტკიცებს რიგარე შესაძლებლობაზე. სოსო, მადლობა. საბიუჯეტო ცვლილებების შესახებ პარლამენტიდან თორნიკე კვერენჩხელაძე საუბრობდა.